დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს, საბურთალოს მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს, დეკანოს კახაბერ გოგოტიშვილს. დაგლოცეთ, მამაო. ერთმანეთ დაგლოცოთ. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მეც მადლობა. მამაო, დღეს ჩვენ საუბრობთ კვირას წაკითხულ სახარებაზე, რომელიც მოგვითხრობს მაცხოვრის მიერ მოციქულთა გამორჩევის შესახებ. 4 მოციქულის კერძოდ სვიმონ პეტრე, ანდრია, იოანე და იაკობის. აი, თავდაპირველად თუ შეიძლება რომ სახარების ამ ეპიზოდის შინაარსს შევახსენოთ მაყურებელს და შემდეგ უკვე გადავიდეთ განმარტებაზე. დიახ, გეტყვით, რაღაც ნიშანდობლივია დღევანდელ დღეს ასევე მოციქულების ხსენება აღესრულება ბართლომესი და ბარნაბასი და ასევე ხსენება არის იმ სასწაულისა, იმ ხატის სასწაულისა, რომელსაც ეწოდება ღირსარსი, რომელიც ათონის წმინდა მთაზე იმყოფება, კერძოდ კი კარიესის მონასტერი, ესე ქვია ამ მონასტერს, იმიტომ რომ რაღაც თითქოს ესეთ ქვაბულშია, ღრმულშია და მოგეხსენებათ კარიესი რაღაც ამ ღრმულს ნიშნავს და აი ამ მონასტერშია და საოცარი ისტორია აქვს მას მინდა ორიოდე სიტყვით გითხრათ სანამ თემაზე გადავიდოდეთ რომ ეს ტროპარი ყველა მიცის ღვთისმშობლის ღირსარს ჭეშმარიტად რომელიც ესე მთავრდება უპატიოსნესა ქერუბიმთასა გამოცხადებით არის მიღებული იმიტომ რომ ადამიანის გონება ესე ვერ გაკადნიერდებოდა და ადამიანს ვერ დააყენებდა ანგელოსთა უმაღლესი იერარქიის საფეხურზე მაღლა რომ უპატიოსნესა ქერუბიმთასა არის და აი ეს გამოცხადებით ანგელოსთა გალობით მიიღეს ბერებმა აი ამ ღვთისმშობლის ხატთან ლოცვის დროს ასე რომ საოცარ თქვენთან ალბათ უფრო ცლად ისაუბრებენ ამის შესახებ როდესაც გადის თქვენი კალენდარი მაგრამ მინდოდა რომ მეთქვა ჩვენი მაყურებლისთვის და მიმელოცა ეს დღე ღირსარსის ხატისა და ასევე ხსენება მოციქულთა ბართლომესა და ბარნაბასი რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ თემას ეს გახლავთ კვირას წაკითხული სახარება რომელიც მოგვითხრობს მათეს მიერ მოთხრობილი გახლავთ ეს ამბავი თუ როგორ მოხდა გამორჩევა 4 მოციქულისა ამ შემთხვევაში როგორც მებრძანეთ ისინი ძმები იყვნენ ანდრია და პეტრე იყვნენ ძმები და იაკობი და იოანე იყვნენ ძმები ასევე აი ამ ორი წყვილი ძმისა როგორ მოხდა მათი გამორჩევა თუმცა კი უნდა გითხრათ რომ ეს ისტორია როგორც მათესთან არის მოთხრობილი ესე არ დაწყებულა შეიძლება ესე ითქვას რომ ეს მათი პირველი შეხვედრა არ ყოფილა ისინი მაცხოვარს იცნობდნენ და ეს ისტორია მოთხრობილია იოანე ღვთისმეტყველის სახარებაში თუ როგორ მოხდა ეს ამბავი ანდრია პირველწოდებული და სავარაუდოდ იოანე თუმცა კი სახელი არ არის დასახელებული ანდრია პირდაპირ სახელით წერია და კიდევ ერთი მოციქული, მაგრამ მამები, წმინდა მამები ვარაუდობენ რომ ეს იყო იოანე ღვთისმეტყველი, იყვნენ იოანე ნათლის მცემლის ქადაგების ხშირი მსმენელები, ფაქტიურად მისი მოწაფეები. და როდესაც მისგან მოისმინეს დამოწმება, რომ აი აჰა ტარიგი ღვთისა, აი ნახეს რომ ეს არის თორმე ამაზე ქადაგებს იოანე ნათლის მცემელი, ამის შესახებ რომ აი მესია უნდა მოვიდეს და ეს არის მესია ფაქტიურად მიანიშნებს მასზე, ანდრია გაჰყვება იოანე ღვთისმეტყველიც სავარაუდოდ ესე იგი როგორც ვამბობთ, მას გაჰყვებიან, იესოს გაჰყვებიან, ანუ მათი პირველი შეხვედრა მაშინ შედგება, ანდრია თავის ძმას პეტრეს მიუყვანს და იოანეც სავარაუდოდ თავის ძმას იაკობს მიუყვანს, ანუ ისინი გაიცნობენ ერთმანეთს, თუმცა კი ეს გაცნობა არ დამთავრდება იმით რომ ისინი თქვათ მაშინვე დატოვებენ ყველაფერს და გაყვებიან ქრისტეს. თუმცა კი ქრისტეს არ წყავდა მაშინ მოწაფეები, იმიტომ რომ მისი ქადაგება ჯერ არ იყო დაწყებული, მხოლოდ ნათლისღება აღესრულა იოანე ნათლის ცემლის მიერ ამ შემთხვევაში და მათ იხილეს ესეთი სასწაული, რომელიც გარდამოვიდა ამ დროს რაღაცა გახსნილიცა. ასე რომ მათი ეს შეხვედრა პირველი არ ყოფილა მეთქი კიდევ ერთხელ უნდა გითხრათ, იმიტომ რომ ხშირად გაკვირვება შეიძლება გამოიწვიოს ადამიანებში, რომ როგორ ეხა ადამიანს არ იცნობდნენ, იჯდნენ ნავში თევზო და გამოიარა და აბა წამომყევით და გადმოხდნენ ნავიდან და წაყვნენ, ესე არ ყოფილა ეს ამბავი. თუმცა კი რა თქმა უნდა ღვთის სიტყვას ძალიან დიდი ძალა აქვს და მსგავსი შემთხვევებიც მომხდარა, შეგვიძლია ჩვენ ეკლესიის ისტორიიდან ვთქვათ რაღაცა მსგავსი შემთხვევები, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს მათი ნაცნობობა ამ დღიდან არ დაწყებულა, ანუ ისინი ერთმანეთს იცნობდნენ, შეხვედრილი იყვნენ და მაცხოვრის აი ესეთი ქადაგება უკვე მოსმენელი ჰქონდათ, პირველი სიტყვა მოსმენელი ჰქონდათ, მაგრამ უკვე დადგა დრო, როდესაც მაცხოვარი უნდა წარმოსჩინდეს საზოგადოების წინაშე, ხალხის წინაშე, მან თავისი საქმე უნდა აღასრულოს. იოანე ნათლისმცემელი უკვე შეიპყრეს, ის აღარ ქადაგებს, დადუმდა მისი ესე იგი ქადაგება და ამიტომ უკვე უნდა წარმოსჩინდეს მაცხოვარი და იწყებს ის თავისი მოწაფეების შეგროვებას და ეს არის პირველი ისტორია, ესე იგი რომელსაც გადმოგცემს უკვე მათე მახარებელი, რომ გალილეის ტბის პირას მიბრძანდება მაცხოვარი და ხედავს ნახეთ მათესთან უკვე წერია რომ ანდრია და სვიმონი რომელსაც ეწოდა პეტრე და როდის ეწოდა ეს პეტრე
ეს უკვე წერია იოანე ღვთისმეტყველთან, იმიტომ რომ პირველი შეხვედრის დროს, როგორც კი ანდრიამ მიუყვანა მაცხოვარს, ესე იგი თავისი ძმა სიმონი, მაცხოვარი მას ეუბნება, რომ შენ ხარ სიმონ, რომელსაც ეწოდება პეტრე, ანუ კლდე, როგორც ითარგმნება, კლდე სარწმუნოებისა, სიმყარე ამ სარწმუნოებისა, ესეთ სახელს უწოდებს. ანუ მას უკვე დარქმეული აქვს სახელი პეტრე ქვია და მათესთან ეს აღნიშნულია. თუმცა კი ის წინა ისტორია არ წერია და პირდაპირ ესე წერია, რომ ანდრია, სიმონი, რომელსაც ეწოდა პეტრე, ანდრიასთან ერთად. და მოუწოდებს მათ, რომ გამომყევით მე და ყვნე თქვენ მესათხევლე კაცთა. ანუ თანამედროვე ქართულად ეს შეიძლება ესე ჟღერდეს, რომ მე შემომიდექით, დიახ, უკან გამომყევით და თქვენ გახცებით კაცთა მებადურები. ანუ ახლა ხომ თევზის ჭერით ხართ დაკავებული. ანუ ადამიანის ჭერით კი არა, ადამიანთა აი სულების მონადირეობას, დიახ, აი მათი ჭეშმარიტებაში შეყვანით, აი ეს მონადირეობა, ეს რაღაცა პირდაპირ უკავშირდება ამ თევზჭერა, შეიძლება ითქვას სიმბოლური სახეა, როგორც ერთ ბადეში მოაქცევენ ხოლმე მეთევზეები ამ თევზის სიმრავლეს, სწორედ ესე მართლა მოციქულთა საქმეც ესე აღსრულდა, რომ მათ აი ამ ჭეშმარიტების შეცნობის ბადეში, აი ამ სინათლის შუქში მოაქციეს თავიანთი ქადაგებით. შემდგომში უკვე კაცობრიობის დიდი ნაწილი და დღემდე გრძელდება ეს ქადაგება, მოგეხსენებათ მათ მიერ, ესე იგი დანატოვა ესეთი ცოცხალი ეკლესია, ამას გულისხმობ. აი ესეთი რამ მოხდა, რომ გადმოვიდნენ ისინი ნავიდან, დატოვეს თავიანთი მთელი ქონება, რაც ნავში ჰქონდათ, თუმცა კი ბევრი არაფერი ჰქონდათ, უნდა გითხრათ, რომ ღარიბები იყვნენ და შეუდგნენ ქრისტეს და იქვე შორი ახლოს ასევე ორი ძმა, რომელიც თავიანთ მამასთან ერთად ეს ხაზგასმულია, რომ მამასთან ერთად ბადეებს აკერებდნენ, ესეც რაღაცა ხაზგასმულად აღნიშნულია, რომ ახალი ბადის შესაძენი ფულიც კი არ ქონდათ მათ და ძველი ბადეების კემსვით, ესე იგი ცხოვრობენ, რომ ძველს დააკერებდნენ, ამითი არჩენენ თავიანთ ოჯახს და დაუძახებს მათ იაკობს და იოანეს და ისინიც დატოვებენ ნავს, თავის მამას და გაჰყვებიან ქრისტეს და ესენი არიან პირველი მოციქულები, პირველი მოწაფეები, მართლაც განსაკუთრებულია მათი მნიშვნელობა ეკლესიის ისტორიაში, ზოგადად ეკლესიის ჩამოყალიბებაში და გეტყვით, რომ ეს სამი მოციქული განსაკუთრებით ეს არის პეტრე, იოანე და იაკობი, მაცხოვრის ისეთ განსაკუთრებულობით მნიშვნელოვან საქმეებს არიან დასწრებული, რომლებსაც სხვა მოციქულები არ ყოფილან. მაგალითად, ფერის ცვალებაზე სწორედ ეს სამი მოციქულია. აი, როდესაც უნდა მკვდარი აღადგინოს იაიროსის ქალი, როდესაც იქ შედის მარტო მაცხოვარი, შეყავს მხოლოდ ეს სამი მოციქული. ასე რომ, აი ეს სამი მოციქული რაღაცა განსაკუთრებული საყრდენია მაცხოვრისთვის, მათი აი ამ შემართების გამო. სახარების ისტორია ერთი შეხედვით არაფერი. მხოლოდ თითქოს ისტორიული რაღაცა ჟანრის მას კითხულობ, რომ აი ესე გამოიარა, დაუძახა, გაყვნენ, მეტი არაფერი. ძალიან დიდი სიღრმე აქვს მას სინამდვილეში, იმიტომ რომ ერთია რომ მაცხოვარმა დაუძახა და გაყვნენ და მეორეა რომ როგორი სულიერი მნიშვნელობით ჩვენ შეიძლება ეს გავიგოთ, იმიტომ რომ მაცხოვარი გამუდმებით შექმნიდან ესე კაცობრიობის დაცემის დღიდან ესე ეძახის და მოუხმობს და მოუწოდებს, იმიტომ რომ ამისი ფუნქცია ეკლესიას აქვს დღევანდელ დღეს, მაგრამ ვინ როგორი მიმღებელია ამისი, რატომ გახდნენ ისინი ამის ღირსნი, რომ მაცხოვარს ესე გაყოლოდნენ, რა ქონდათ ამისთან, განათლება არ ქონდათ. არც რაღაცა ისეთი გვარიშვილობა და სამეფო კარზე აღზრდილობა, არც რაღაცა თანამდებობრივი მდგომარეობა, მაგრამ ქონდათ რაღაცა განსაკუთრებული თვისება, რის გამოც მათ შეძლეს ყველაფერი ამის დატოვება და წაყოლვა. რა იყო ეს? ნახეთ, საოცარი მომენტია, რომ ჩვენ შეიძლება დღევანდელ დღეს რაღაცას გვპირდებოდ, ვიცოდეთ რასაც გვპირდებია, რომ ცათასასუფეველი რა არის, ცხონება რა, რაღაცა მიახლოებით მაინც გვიმარტავდნენ ამის შესახებ, რომ ეს როგორ არის და მოციქულებმა ესეც კი არიციან ძალიან კარგად, ნუ ეხლა რა თქმა უნდა, მორწმუნე ადამიანები არიან, მაგრამ ნახეთ, რაღაცა დაპირების გამო არ მიდიან. იმის გამო კი არ წავლენ, რომ თქვენ მე წამომყევი და მე თქვენ რაღაცას მოგცემთ. აი მთელი ესეთი მინდობა აქვს, მთელი გულგახსნილობა აქვს, რაღაცა განსაკუთრებული, თორემ ეხლა დატოვებით, რაც მათ დატოვეს, იმაზე მეტი შეიძლება სხვამ დატოვა. აი მაგალითად, ხვალინდელ დღეს ეხლა გამახსენდა თორნიკე ერისთავის ხსენების დღეა. თორნიკე ერისთავმა რაც დატოვა ერში და თუ თანამდებობა, თუ ქონება, თუ ყველაფერი ეს დატოვა და წავიდა. რა თქმა უნდა, პატივი, ყველაფერი დატოვა და წავიდა. მოციქულებს ეს არც ერთი არ ქონდათ და დატოვეს მაინც ყველაფერი, რაც ქონდათ, რაც გააჩნდათ და შეუდგნენ და გაყვნენ ქრისტეს. რა არის მაინც ეს გულგახსნილობა ადამიანისა, აი მიმღეობა, რითი შეიძლება იზომებოდეს, იმიტომ რომ
ადამიანს როგორ მოსწონს, როგორ უყვარს სიკეთე, როგორ აღიქვამს ის ღმერთს და როგორ შეუყვარდება ეს ყველაფერი. ამის მიხედვით შეიძლება ეს განისაზღვროს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ მოწოდებული, ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ესეთი დაძახება ჩვენთვის ყველასთვის იყო და არის დღესაც, მაგრამ აი როგორ მოვწყდებით ამ მიწიერებას, ეხლა პირდაპირ მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, არ ვამბობ ამას, რომ ვიღაცამ ეხლა ფეხი დაჰკრას და მიატოვოს სახლი, კარი, ოჯახი და სადღაცას გაიქცეს. ამას არ გულისხმობ, იცით რა, ვიღაცა ამისთვისაც არის მოწოდებული, რომ რაღაც განსაკუთრებული ღვაწლი იტვირთოს და ბერმონოზონობისა და რაღაცა ამ ღვაწლში შევიდეს, მაგრამ არ არის აუცილებელი რომ თელმა კაცობრიობამ ესე იცხოვროს, მაგრამ მოწოდებით ყველა არის მოწოდებული. მაგრამ აი მიმღეობა როგორი აქვს, როგორ რა დროს დაუთმობს, რა ადგილს დაუთმობს თავის გულში ადამიანი ღვთის სიტყვას, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამისი მაგალითები ჩვენ ძველი აღთქმიდან ძალიან ბევრი შეგვიძლია მოვიყვანოთ. თუ რატომ იქნა გამორჩეული აბრაამი, რატომ იქნა გამორჩეული მოსე, რატომ იქნა გამორჩეული თქვათ აბრაამის თავმავლობიდან მისი შვილი ისააკი, თქვათ იაკობი. იაკობს ძმა ყავდა უფროსი, რომელსაც უნდა ჩაებარებინა ეს მემკვიდრეობა პატრიარქობისა, მაგრამ არა, ესავს კი არა, იაკობს შეხვდა ეს ყველაფერი და რაღაცა განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ამას და მე შევეცდები მაინც ორიოდე სიტყვით გითხრათ, იმიტომ რომ ეს არის ეს გულგახსნილობა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ რაღაცა ამ ღმერთთან ურთიერთობისა და სხვა უამრავი პატრიარქი ნოე და ასე შემდგომ, რომლებზეც შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ, რაღაცით არიან გამორჩეულნი. აი რაღაცა თვისება აქვთ მათ ისეთი, რომლის გამოც უფალი მათ მიანდობს, თქვათ, ამ შემთხვევაში ამ სამწყსოს, რომელიც მართალერს, რომელთანაც მათ უნდა გააკეთონ, აღასრულონ რაღაცა თავიანთი მისია. აბრაამის შესახებ წერომ ის არის განსაკუთრებული სტუმართმოყვარე ადამიანი. აი რაღაცნაირად ისე განიცდის, ნახეთ, სამი ანგელოზი ესტუმრება მას, თუმცა კი თვითონ არ იცის რომ ესენი ანგელოზები არიან, იმიტომ რომ ვერავინ ვერ ჩაივლიდა მის კარავთან, რო არ მოეწვია მას სახლში და რომ არ ესე იგი გამასპინძლებოდა, მაგრამ მარტო ეს არ არის, თქვათ, მისთვის განსაკუთრებული თვისება. ნახეთ როგორი მინდობა აქვს ღმერთზე. პირველი აბრაამია ადამიანი, რომელიც ფაქტიურად აღდგომის მკვდრეთით აღდგომისას ისე ჯერა, ისე გვარწმუნებს ამას, რომ მზად არის საკუთარი შვილი ისააკი შესწიროს, იმიტომ რომ იცის, რომ ღმერთს შეუძლია აღადგინოს ის მკვდრეთით, იმიტომ რომ ღმერთს სიტყვა აქვს მისთვის ნათქვამი, რომ გამრავლდები შენ აი ამ შენი შვილი ისააკით. ნახეთ რა შემთხვევა მოსესთან, როგორია მოსეს დამოკიდებულება. როდესაც ნახავს რომ ებრაელი და ეგვიპტელი, მისი თანატომელი და უცხო თესლი ამ შემთხვევაში ერთმანეთს ებრძვიან, ისე გამოესარჩლება, ისე უყვარს მას თავის თანატომელი, რომ შემოაკვდება ეს ეგვიპტელი. და გაქცეული სხვა ქვეყანაში უნდა მოუყვეს პატარა ისტორია, იმიტომ რომ აი ძალიან კარგად გამოხატავს მის მდგომარეობას. ნახეთ ჩადის და უცხო ქვეყანაში ჩასული წყაროსთან ჯდება და ხედავს რომ მოიყვანს გოგო, წყემსი, თავის ხრებს რომ წყალი დაალევინოს და მოვლენენ ამ დროს სხვა მწყემსები, რომლებიც დაჩაგრავენ ამ გოგოს და გააგდებენ იქედან და თვითონ ასმევენ წყალს აი ამ თავენ ცხოველებს და მოსე ამაზე გადაირევა. ჩაერევა იმ მწყემსებს, ფიზიკურად ძლიერი იყო და მოერევა და მოიყვანს ისევ ამ გოგოს დააბრუნებს. აი თითქოს რა ეკითხებოდა მოსეს, ახლა რამისი საქმე იყო, მაგრამ ვერ ეგუება უსამართლობას. მოსეს არ შეუძლია შეეგუოს რაღაცა უსამართლობას. თუმცა კი ესეც არ არის მხოლოდ ის თვისება, რომ თქვათ მან ერი მიენდოს და ასე თქვათ და დამწყსოს მან ერი. ამას კიდევ რაღაცა გარკვეული საფეხურების ავლა სჭირდება და ეს საფეხურებია, როდესაც ის გავა მერე უდაბნოში და მწყემსავს 40 წლის განმავლობაში ამ ცხვარს იმ ქალს ცოლად შეირთავს, შემდგომში სეფორა ქვია და რაღაცა საკუთარ თავში ჩაღრმავდება და ღვთის მხილველობის, ნახეთ როგორ მწვერვალს მიაღწევს, რომ აალებულ მაყულის ბუჩქს ხედავს, რომელიც სიმბოლოა რომ იმისა და შეცნობაა იმისა, რომ დადგება დრო, რომ სულიერ მაყვალს, სულიერი ცეცხლი მოედება. ეს არის ღვთისმშობლისაგან განხორციელება მაცხოვრისა. ღვთისმშობლის სიმბოლოა ეს, რომ აი სულიერი მაყვალი, სულიერ ცეცხლს ესე დაიტევს, რომ არ დაიწვება ამ დროს. აი ამის გაცნობიერება ეს არის უდიდესი ღვთისმეტყველება და ამას მიაღწევს ადამიანი თავისი შინაგანი ბუნებით. ისევე როგორც აბრაამი აი ამ რწმენით, მოსეთ ნახეთ აი ამ სიმართლის მოყარეობით. ნახეთ როგორია ნოეს ცხოვრება. აი ესეთი რამ არის ნოეს ცხოვრებაში, რაღაცა ყურადღება აქვს გამახვილებული, რომ
წერია ეს ბიბლიურ ტექსტს ზოგადად ახასიათებს რომ რაღაცეები მეორდება, მაგრამ ნახეთ რომ ამდენი წყრთა სიგრძეში, ამდენი წყრთა სიმაღლეში რაღაცა და უთხრა ღმერთმა ააშენე ესეთი კიდობა. მერე იწყება და ააშენა ნოემ კიდობა და მეორდება. ამდენი წყრთა ესე იყო სიგრძეში. ზუსტად, რატომ იცით რომ ყოველგვარი ინტერპრეტაციის გარეშე ნოემ კარგად იცის რომ ღმერთის მიერ ნაკარნახებს არანაირი შესწორება არ ჭირდება. აი ესეთი განსაკუთრებული მორჩილება აქვს მას. ნახეთ, როგორ შეიძლება შენ თქვა რომ რაღაცას უკეთესად გავაკეთებ ვიდრე ის რაც გამოცხადებით მიიღე, მაგრამ ჩვენ ძალიან ხშირად ამას ვაკეთებთ. აი ჩვენი პრობლემაც ძალიან ხშირად ჩვენი საზოგადოების პრობლემა სწორედ ამაშია რომ მოცემული გვაქვს ჯული, ყველაფერი გვაქვს მოცემული იმისათვის რომ ცხონდეთ, მაგრამ იცით რა, შესწორებები შეგვაქვს რაღაცა შიგნით, იმიტომ რომ ესე არ მაწყობს. ესე რაღაცა ეხა ცოტა ძნელია ჩემთვის. ამიტომ იოლ გზას მოვძებნი კაცო, აგერ აი ესე შემოვლას გავაკეთებ. და ისინი ამ იოლ გზას არ ეძებენ. მოსეს რომ იოლი გზა მოეძებნა, ამ წყაროდან ადგებოდა, სხვა წყაროსთან გადაჯდებოდა და არ ჩაერეოდა იქ. იმიტომ რომ ის მომწყემსები შეიძლება უცხო ქვეყანაში არავინ არ იცნობს. მოუბრუნდნენ შენ და მოკლან და კაციშვილი პატრონი არ ეყოლება, მაგრამ არ შეუძლია მას მზად არის მოკვდეს, კიდეც ოღონდ უსამართლობას უნდა დაინახავს. ისევე როგორც აბრაამი მზად არის საკუთარი შვილი შესწიროს, იმიტომ რომ მკვდრეთით აღდგომისას ჯერა. ისევე როგორც ნოე, აი სულელად მიაჩნიათ, მთელი საზოგადოება მას დასცინის, მაგრამ აშენებს კიდობას ფაქტიურად უზარმაზარ გემს იქ, სადაც ზღვა არ არის. ვინ შეეძლო ხა მთელ საზოგადოება, რა თქმა უნდა, არანორმალურს ეძახდა მას, მაგრამ ამას აკეთებს, იმიტომ რომ მას აი ამ სარწმუნოებრივი გულგახსნილობით აქვს ეს ყველაფერი მოცემული და ამას ადამიანი ყველაფერს ახაც გამიგრძელდა მე მგონი რაღაცა, მაგრამ ძალიან საინტერესოა. მაგრამ უნდა გითხრათ რომ საიდან აღწევს თავისი შინაგანი მდგომარეობიდან, თავისი შინაგანი ბუნებიდან, რომ ის ესეთი სიმართლის მოყარეა. არ შეუძლია სხვანაირად. აი ესეთია რწმენით ანთებულია თავისი სიცოცხლე არ შეუძლია სხვანაირად ვერ წარმოუდგენია მას გარდა იმ პირდაპირ კავშირისა, რასაც მას ღმერთი ეუბნება და აი ჩვენი პრობლემა მეთქი უნდა ვახსენო, არავინ იფიქროსო თითქოს მე რაღაცა ვინმეს მინდა ცუდი ვაკადრო საზოგადოება გავლანძღო, მაგრამ ზოგადად არის ძალიან ხშირად ეს პრობლემა ჩვენ შორის, რომ ჩვენც ვართ ესე დანო და ძმანო მოწოდებული, მინდა ყველას მოგმართოთ ნამდვილად. ყველანი ვართ მოწოდებული, იმიტომ რომ ღმერთს ყველა უყვარს. არ არსებობს ადამიანი დედამიწის ზურგზე რომ არ უყვარს და მეცაც გეტყვით, ადამიანს საკუთარი თავი რომ უყვარს, იმაზე მეტად უყვარს ღმერთს ის. მაგრამ ამას ძალიან ხშირად ვერ ვაცნობიერებთ, არ ვაცნობიერებთ და აი ვცდილობთ რაღაცა კორექტივების შეტანას, იმიტომ რომ ჩვენ რაც მოცემული გვაქვს წმინდა წერილი არის ცხოვრების წიგნი, არაერთგზის აღვინიშნავს თქვენი ტელეგადაცემების საშუალებით, რომ ცხოვრების წიგნი იმიტომ ქვია ამას, რომ არ არსებობს შენ ცხოვრებაში მოვლენა, არ არსებობს გამოუვალი მდგომარეობა. წმინდა წერილში ყველაფერია მოცემული და შენ შეგიძლია აქედან გამომდინარე დასკვნა გააკეთო და თქვა, რომ აი ამ სიტუაციიდან გამოსავალი ეს არის. არა საკუთარ თავზე დაყრდნობით, არამედ იმ უდიდესი წმინდა გამოცდილებით, რომელიც წმინდა მამათა, მოციქულთა, აი ძველი აღთქმის პატრიარქთა, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, მათ შეცდომებით მოძლიოდათ. არ ყოფილა რომ მათი ცხოვრება უშეცდომო იყო. ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ და ესეც ხაზგასმულია იმ წმინდა წერილში. პირდაპირ წერია რომ მას რომ მოვიდა ესეთი შეცდომა, გამოსავალი რა იპოვა. სასოწარკვეთილება კი არა, დაღუპვა და განადგურება კი არა. გამოსავალი როგორ იპოვა. თუმცა კი ვიღაცა არის, რომელმაც სასოწარკვეთილება არჩია ამ გამოსავალს, მაგრამ დავით მეფის მეფსალმუნის მაგალითი ავიღოთ, რომ მან უდიდესი ცოდვა ჩაიდინა, მაგრამ გამოსავალი იყო მისთვის ის დიდი სინანული, რომლითაც მან ცოდვათა მიტევება მიიღო. და ამ ქვეყანაზევე მიხვდა დადასტურება ქონდა მას, რომ ეს ცოდვათა მიტევება მას მიეცემოდა. ასე რომ არ არის ჩვენ ცხოვრებაში ესეთი მდგომარეობა, როდესაც ჩვენ არ ვიყოთ მოწოდებული და არ გვაქვს უფლება რაღაცა ხელის ჩაქნევისა, არ გვაქვს უფლება ვთქვათ, რომ არა ესე არ არის, ან უსამართლობა, ან რაღაცა სხვა ამგვარი ძალიან ხშირად წამოგწდება ხოლმე. კი, შეიძლება ხდებოდეს რაღაცა ჩვენს თავს მართლაც უსამართლობა, მაგრამ ამის დათმენით, ამ ყოველივეს იმ მოციქულებმა, რომლებმაც დატოვეს თავიანთი ბადეები და დატოვეს თავიანთი ნავები და ქრისტეს გაყვნენ, რა თქმა უნდა, ეს ცხოვრება დალხენილი ცხოვრება არ ყოფილა. ეს არ ყოფილა, რომ მათ მერე რაღაცა კარგ დიდ ძვირფას სავარძლებში მოათავსეს და იქედან იძლეოდნენ ბრძანებებს და ესე მიდიოდა ცხოვრება. არა,
გაჭირვებით, შეიძლება შიმშილითაც, წყურვილითაც, ცემით, გვემით და მათი უმრავლესობის აღსასრული მოწამეობრივია მოგეხსენებათ. პეტრე მოწამეობრივად აღესრულა, ანდრია მოწამეობრივად აღესრულა, იაკობ მოციქულს თავი მოკვეთა ჰეროდემ, ერთადერთი იოანე ღვთისმეტყველზე არის საუბარი, რომ ის მოწამეობრივად არ აღსრულებულა და თავისი სიკვდილით მიიცვალა. და ასე რომ ეს გზა ეკლიანი გზაა, ეს გზა რა თქმა უნდა ის მამამთავრებისაც, იმ პატრიარქების გზაც, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმე გზაა, ძალიან ვიწრო გზაა, მაგრამ ეს არის გზა, რომელსაც ჩვენ ჭეშმარიტებაში შევყავართ, ეს არის გზა, რომელიც იმ ჭეშმარიტების ჩირაღდნით არის განათებული, რომელიც სათასასუფეველს ანათებს და აჩირაღდნებს და ჩვენ სულებშიც აი ეს ნათელი გამუდმებით ამისი ანარეკლი უნდა იყოს, რადგან ყველა ადამიანშია შთათესილი სიკეთე შექმნისთანავე, როგორც კი იბადება ადამიანში ღვთის რაღაცა ის მსგავსება მასში აუცილებლად არის, ასე რომ არც ერთი ადამიანი არ არის განწირული, პირიქით ყველა მოწოდებულია ამ ცხონებისათვის. მამა კახაბერ, ლუკა მახარებელსაც მოგვითხრობს, ჩვენ ახლა კონკრეტულად 4 მოციქულის გამორჩევაზე ვსაუბრობდით, მაგრამ ზოგადად 12 მოციქულის გამორჩევა როდესაც ხდება, ხაზგასმულია სახარებაში, მცხადია თქვენს თქვით და არავისთვის ეს ახალი არ არის, რომ ყველაფერი კონკრეტდება სახარებაში და იქ შემთხვევითი არაფერი არის, თუნდაც რაიმე მეორდებოდეს ფრაზებს გულისხმობთ. მთელი ღამე მაცხოვარმა ვიდრე მოციქულებს გამოირჩეოდა, გაატარა ღვთისადმი თხოვნაში და ვედრებაშიო. აი ესეც ალბათ ხაზს უსვამს იმას, რომ რაოდენ მნიშვნელოვანი მოვლენაა და ერთგვარად საფუძველი ეყრება იმ ეკლესიას, რომელიც როგორც თავად მაცხოვარი ამბობს, იარსებებს მის მეორედ მოსვლამდე ვიდრე სამყაროს აღსასრულამდე. და ამის შემდგომაც ძალიან მრავალგზის არის აღნიშნული, რომ მაცხოვარი გადიოდა და ლოცულობდა, ცალკე დადგებოდა და ლოცულობდა ხანდახან მოციქულთა გარეშეც. მაგრამ ერთი განსაკუთრებული მოვლენა ასევე იოანეს სახარებიდან სამღვდელმთავრო ლოცვა, ესე ეწოდება აი ამ ლოცვას, როდესაც მაცხოვარი ლოცულობს მათთვის, კონკრეტულად მოციქულებისთვის და ნახეთ როგორი საოცარი ლოცვა მოცემული, რომ მამა ღმერთს ავედრებს მათ თავს და ეუბნება, რომ შენ მომეციო მე ისინი. ერთ ადგილას მოციქულებს ეუბნება თვითონ მაცხოვარი, რომ თქვენ კი არ გამომირჩიეთ, მე გამოგირჩიეთ თქვენ. ანუ აი ამ რჩეულობას მათსაც მიანიშნებს არა ამ პარტავნებისათვის, არამედ პირიქით იმ სიმდაბლისათვის, რომ შენ თავს არ მიაწერო ისიკეთე, რომ ნახე მეც ათასასუფეველი ვიპოვე. არა, იმან გიპოვა აქეთ მოგძებნა და დაგიძახა და გაგანათლა და მოგცა ეს ყოველივე. ანუ თითოეული ჩვენგან. დიახ, რომ არ თქვა, რომ მე ახლა იმდენი ვისწავლე, იმდენი ვიშრომე, რომ აგერ ვიპოვე კაცო და აგერ ეს ყოფილა. არა, თვითონ ჭეშმარიტება მოგიხმო შენ და აი ამაზეა საუბარი და აქაც ნახეთ რა არის ჩემი მისიაო მამა ღმერთს ეუბნება, რომ მათ გიცნონ შენ ჭეშმარიტი ღმერთი. ანუ მთელი მაცხოვრისა ეს მოღვაწეობა არის ის, რომ უნდა იცნონ ჭეშმარიტი ღმერთი, იმიტომ რომ ჭეშმარიტი ღმერთის გაცნობა არის სწორედ სიცოცხლე. ჭეშმარიტი ღმერთის გაცნობიერებით, როდესაც ისინი მიხვდებიან, რომ ეს არის ჭეშმარიტება, ადამიანი შედის სიცოცხლეში, უკვდავებაში შედის ფაქტიურად, იმიტომ რომ მისთვის უკვე სიკვდილი დაბრკოლება აღარ, მისთვის უკვე სიკვდილი გარდაცვალება იმ ახალი სიცოცხლის დასაწყისია და არა შიში იმისა, რომ გაქრება ყველაფერი და ვის დარჩება მე მის შემდგომ მისი ესე იგი ნაგროვები ქონება. პირიქით მისთვის ეს არის რაღაცა გარკვეული შვება, გარკვეული სიამე, თუმცა კი რა თქმა უნდა ამას შიში ახლავს იმისა, რომ რაღაცა ცოდვა არ დარჩეს მოუნანიებელი და შეიძლება ამ გამოძიებაში იყოს გამუდმებულად ადამიანი და სინანულით იყოს ეს ყველაფერი მის ცხოვრებაში, მაგრამ ეს ხალხთ ახალი სიცოცხლის დასაწყისი, ასე რომ მაცხოვრისთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო მოციქულთა ეს გამორჩევა და ის განსაკუთრებულ ყურადღებას ამ 12 მოციქულს მათთან რასაც ამბობდა საზოგადოებაში მას არ ქადაგებდა, რომ მათ უნდა დაეარსებინათ ეკლესია და მართლაც ესე მოხდა. პირველი ეკლესია დაარსა პეტრემ, შეიძლება ითქვას, როდესაც სულთმოფენობის დღეს ის წამოდგა, იქადაგა, მოექცნენ ადამიანები და მოინათლნენ. აი მათი ერთობა არის უკვე ეკლესია. დიდი მადლობა მამამ საინტერესო საუბრისთვის. როგორც თქვენ ბრძანეთ, დაბადებისთანავე არის თითოეულ ჩვენგანში კეთილი მარცვალი. ყველაზე ურწმუნო ადამიანსაც ალბათ რაღაცა, როდესაც ის ჩაფლულია თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოფაში, შემოვა ხოლმე გონებაში ღმერთზე ფიქრი, აიძულებს თავის სინდისის ხმა, მაგრამ თავარია რომ გავაღვივოთ ეს კეთილი მარცვალი და ჩვენ სინდისის ხმას მივუყვეთ. პატარა წინადადებას დავამატებ, მახსენდება ბატონი ბიძინა გუჯაბიძე, ყველა მიცის ცნობილი მთასველი ქართველი კარგი ადამიანი, მან თქვა ერთხელ, რომ
ყველაზე ღრმა ათეისტიც კი მთაში რაღაც იმ განსაკუთრებულ ექსტრემალურ პირობებში ძალიან დიდი მორწმუნე ხდება. ლოცვას იწყებს, იმიტომ რომ იქ რაღაცა ეთყობა პირისპირ დგება ამ საშიშროებასთან და უნებურად აღმოხდება. ეს არის მასში შინაგანად აი ეს ნაპერწკალი, რომელიც ცეცხლად იქცევა ამ შემთხვევაში რაღაცა აი ამ ექსტრემალურ სიტუაციაში და ლოცვას იწყებს ადამიანი, იმიტომ რომ მეშინია. სწორედ ლოცვის როა ხო მამაკახაბერ, თუმცა ვიდრე ლოცვას წარუდგებდეთ, შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ მოციქულთა გამორჩევის შესახებ საუბრობდა საბურთალოს მაცხოვრის სახელობის მაცხოვრის ამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი კახაბერ გოგუტიშვილი. ლოცვის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.